როგორ ნახოთ თქვენი შეკვეთა პირადი კაბინეტიდან, ანუ რა გაქვთ გამოწერილი, რომ დაათვალიეროთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა შეხვიდეთ პირად კაბინეტში თქვენი სარეგისტრაციოთი და პაროლით და შემდეგ გადავიდეთ პირად კაბინეტში. რადგან გვაინტერესებს შეკვეთები რა გვაქვს, ამიტომ უნდა გადავიდეთ ჩემს შეკვეთებში. ჩამოვსქროლოთ ქვემოთ და მოვუძებნოთ ჩვენი შეკვეთები. ეს უკვე გაცემულია, ანუ მიღებული გვაქვს ეს შეკვეთა, აი ეს უკვე გაგზავნილია და მივიღებთ მალე. რა თქმა უნდა, გადახდილია, აღარ მიწერს რომ გადასახდელია და ეხლა ვნახოთ შეკვეთა. შეკვეთა რომ ვნახოთ, უნდა გადავიდეთ შეკვეთის ნომრით აი ამ შეკვეთაზე. დაკლიკავთ და გაიხსნება ჩვენი შეკვეთა. აქ ნახავთ ჩამონათვალს, რა გვაქვს გამოწერილი, რა რაოდენობის, რა ღირს კატალოგში და ჩვენ რამდენად გვაქვს ეს პროდუქტი აღებული. მოკლედ აქ ხედავთ თითოეულ დეტალს. ასევე ხედავთ კატალოგის ფასს, ჩვენ რა გადავიხადეთ და რამდენი ქულა გვაქვს. ამას ემატება სახლში მიწოდების საკომისიო 7.50 თეთრი და ეს არის ჩვენი გადასახდელი თანხა. რა თქმა უნდა, სააგენტო პუნქტზე ბევრად ნაკლებია, იმიტომ რომ იქ მიწოდების თანხას არ ვიხდით და მხოლოდ შეკვეთის გაფორმების საკომისიო იქნება დამატებული. აი ესე შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი შეკვეთა.